საქართველოში კორონავირუსის 2460 ათი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Experti medicinii საკითხებში ნორვეგიის სამეფოს ჯანდაცვის სამინისტროს უფროსი მრჩეველი საზეწერითელი ბუსტერ დოზის საჭიროებას ადასტურებს. Მისი თქმით, მრავალმა კვლევებმა დაადგინა, რომ დაახლოებით 6 თვის შემდეგ 60 წლის ზემოთ ასაკის მოქალაქეებს, რომელთაც გარკვეული ქრონიკული დაავადებები აქვთ, ბუსტერ დოზის გაკეთება საჭიროებენ. Medicinis doctori Ciciișvili სახელობის ბავშვთა ახალი კლინიკის სამედიცინო დირექტორი მაია ჩხაიძე აცხადებს, რომ საქართველოში ბავშვთა COVID საწინააღმდეგო პრეპარატებით ვაქცინაცია ეტაპობრივად უნდა დაიწყოს. Iașvili სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი იმანე ჩხაიძე აცხადებს, რომ თუ მოსახლეობის 60% არ აიცრება პანდემია, კიდევ ერთი წელი გაგრძელდება საქართველოში. ქვეყანაში ბოლო 24 საათში 2253 ადამიანი გამოჯამრთელდა, გარდაიცვალა 56 პაციენტი. ამ დროისთვის სულ 1,661,295 ადამიანმა გაიკეთა, თხივად აცილია 15,096. ფოთში COVID-19-ის 16 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.